მოგესალმებით. ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ როგორ შევქმნათ გრაფიკული ფაილი ციფრის აპლიკაციის ნიშნისათვის. განვიხილოთ პირველი უფასო მარტივი საიტი, რომელსაც შევქმნათ ციფრული საფრთხე ნიშანი. საიტის მისამართი არის makepage.es. როგორ მუშაობს ეს საიტი? ძალიან მარტივად შეგვიძლია LikeDeep ფილაკის გამოყენებით მოუწოდოთ კონკრეტულად ჩვენთვის თემატურად სასურველი ციფრული სამკეთო ნიშნის გრაფიკული ფაილი და შევცვალოთ მაგალითად მარტო წარწერა და დავაქვათ მუსიკალური. თუმცა შემიძლია მე ასევე დამატებით დავამუშავო ჩემს მიერ ესე ვთქვათ არჩეული გრაფიკული ფაილის ელემენტები. შემდეგ გამოვიყენო ღილაკის შეიფი და შევცვალო ფორმა. აიკონებითაც შემიძლია ესე ვთქვათ შევცვალოთ ეს მუსიკალური დავაქვათ ამ შემთხვევაში მოდი აი ასეც ესე ვთქვათ აიკონს ავირჩევ. ასევე შევცვალო ჩარჩოს დიზაინი როგორც ხედავთ და ფერების გაყოფლებაში მე შემიძლია ასევე შევცვალო დამატებით კიდე ჩარჩოს ესე ვთქვათ ფერები. როგორ გადმოვიტანო ჩემს მიერ შექმნილი გრაფიკული ფაილი კომპიუტერში? ვაჭრები დავლოანთ ღილაკს და კომპიუტერი მეკითხება სად შევინახო, ხო? დავაქვს მუსიკალური, უთითებ სამუშაო მაგიდას და ვაჭრები save-ს. შესაბამისად, ფაილი უკვე ჩემს კომპიუტერშია. მეორე ინსტრუმენტი, რომელიც მინდა რომ გაჩვენოთ, ეს არის page designer, რომელიც ასევე უფასოა. მისი მისამართი არის page.design, არანაირ com, net და ასე შემდეგ, უბრალოდ page.design მარტივად იძებნება ინტერნეტში. და ეს საიტის როგორც ხედავთ ავტორიზაციას არ მოითხოვს და პირდაპირ შეგვიძლია მუშაობის დაწყება. როგორც ხედავთ, აქაც გვაქვს უკანა ფონები და გარდა ამისა მე შემიძლია უკანა ფონებს კიდე დაფორმატება, ფერების შეჩევა, ანუ ჩარჩოს ფერი შეცვლა, ესე გარე ჩარჩოს ფერი შეცვლა, შიდა ფონის ფერი შეცვლა, შემიძლია ფიგურაზე ფიგურის დადება, როგორც არის გავაკეთე. საჭიროების შემთხვევაში უკანა ფონზე გადმოტანა, ამერიკი წინა ფონზე გადმოტანა. შემიძლია ტექსტის აკრეფვა, ძალიან მარტივად ერთ ტექსტს ვაწერთ და წერ ტექსტ. მაგალითად, მე ეს საიტი ყველაზე მეტად ვფიქრობს, ეს არის იმიჯები და იმიჯები საშუალებას მაძლევს, რომ მე აქ შემოვიტანო ჩემს მიერ მოძიებული, წარმოძიებული, ასე ვთქვათ, სურათი. მოდი ამ ეტაპზე მე ამ ორივე ფიგურას წავშლი ელექტრონის გამოყენებით და შემოვიდა ჩემს მიერ წინასწარ მოძიებულ ფაილებს. მაგალითად, უკანა ფონად მითხრა, რომ აი ეს ფაილი დაჭდეს, აი თუ დააკვირდებით, ხაზი ივსება და ეს ფაილი აიტვირთება საიტზე. ჩემს მიერ თქვა არჩეული უკანა ციფრულ სამკერდე ნიშნის უკანა ფონის ნახატი, ხო? შემიძლია მე კიდე დამატებითი ელემენტი შემოვიტანო, მაგალითად, და ეს ელემენტი შემოვიტანო. ესეც ხა აიტვირთება, ნახეთ. შემიძლია შევცვალო ზომა, გადავაადგილო და დავსვა სასურველ ადგილას. შემდეგი, რაც მინდა რომ ხა გაჩვენოთ, ტექსტის დადება. ვაწვევ add text. არსებული ტექსტი, რაც უკვე აქ მაქვს, უნდა მოუნიშნო და ჩავწერო ჩემი ტექსტი. მაგალითად, ენის გასაღები. როგორც ხედავთ, ტექსტი კარგად არ ჩანს, ხო? ამიტომ მე უცვლი ფერს, მაგალითად, მივცემ რომ იყოს თეთრი ფერის ტექსტი. ესე. შემიძლია შევცვალო შრიფტი, მე თუ ინგლისურების შემთხვევაში. შემიძლია გავასუქო ჩემი ტექსტი და შემიძლია ასევე ზომაში გავზარდო. მაგრამ, ნახეთ, ახლა რამოთა ზომაში რო გავზარდე, ნახევრად არ ჩანს, ხო? ამიტომ შემიძლია ჩავაცკაპნო, გავაკეთო Enter ღილაკი, გავზარდო ტექსტის ჩარჩო, ესე. და მე უკვე ჩემი ესე ვთქვა წარწერა ფრენობაში ჩავჭდა, ხო? თუ ვთქვა, კიდე არ მომწონს რაიმე, შემიძლია ზომა კიდე დავაპატარაო. ასევე შემიძლია მანძილები შევცვალო პასოებს შორის და ეკონებს შორის. აი გამოვიდა ასეთი ტექსტი. ჩვენ აქ ასევე გვაქვს კიდე აიკონები, თუმცა მე ამ ეტაპზე აქედან არცერთ აიკონს არ აღვიჩევ, რადგან უფრო ლამაზი აიკონი მაქვს უკვე აღებული და გვაქვს ასევე ეგეზოდებული ბაფთები, მოდით ბაფთას ავირჩევ, ხო? აი ეს ბაფთა გამოვიდა აქეთ, შემიძლია ზომა შევცვალო. და მოდით ფერებსაც შევუცვლი და
ამ ჩემი ფონების ფერებს შევარჩევ, ხო? ამ შემთხვევაში მე მინდა ყავისფერი ფერი, ნახეთ, ბაფთისფერი შეიცვალა და ასევე მინდა შევცვალო შიდა ფონი, ისაც მინდა რომ ყავისფერი იყოს, თუმცა უფრო სიკეთე ოკეანია და გავმინდო შენიერი ნიშა, ხო? როგორ გადმოვიტანო ჩემს მიერ შექმნილი გრაფიკული სურათი ჩემს კომპიუტერში? ვაჭრობ გადმოწერა, მიუთითებ ჩემს პოსტას, თუმცა ეს ავტორიზაციას არ საჭიროებს, უბრალოდ მოთხოვს რომ მიუთითებო თქვენი პოსტაო. არის გადამოწერა ხდება და ვაწვევი უბრალოდ გადმოწერას. კომპიუტერი ხეთ აკეთებს გენერირებას, როგორც ონლაინ ინსტრუმენტი, გენერირებას უკეთებს ამ ჩემს ფაილს და შემეკითხება სად შევიდა. რომ მაგათად ვინახავ დესკტოპზე და დავარქმევ 1-2-3 სახეს, ხო? ვეუბნები შენახვა და შესაბამისად ჩემი გრაფიკული ფაილი უკვე მოიტანე კომპიუტერში. შემდგომი ეტაპებია უკვე კონკრეტული საიტების გამოყენება, რომელთა საშუალებით თქვენ გვქმნით თქვენს კლასებს, კლასებს, რომელთა საშუალებითაც შემდგომ შეგიძლიათ გასცეთ ეს თქვენს მიერ შექმნილი გრაფიკული ფაილი. გისურვებთ წარმატებებს და საინტერესო გაკვირვებას.